იაკობ გოგებაშვილის სახელობის დოჯინების პროფესიულ თეატრში სარეაბილიტაციო სამუშაოები დასასრულს უახლოვდება. ბავშვებისთვის საყვარელი თეატრი თითქმის ერთი წლის განმავლობაში ძირეულად შეიცვალა. მოხდა კედლების ბეტონით და რკინით გამყარება. განახლდა ტექნიკა, შეიცვალა ყველაფერი, რაც მანამდე პრობლემას ქმნიდა. გალამაზდა ეზო, აგრეთვე მოხდა გამათბობლის დამონტაჟება, რისი არარსებობა საქამდე მაყურებლისთვის ყველაზე დიდ პრობლემას წარმოადგენდა. მოხდა თეატრის მთლიანი გამაგრება, მთელი კონსტრუქცია შეიცვალა. ფაქტობრივად ახალი ბეტონის კედლები შემოიღეს. ეზოს, როგორც უყურებთ, ეზოს იერსახე შეიცვალა, ქვაფენილით მოპირკეთდა, კარები გავკეთდა და საქვაბე ბოლოს და ბოლოს აღსდგა, რომელიც არ ჰქონდა საქვაბე. ჩვენი კონსტრუქციული მდგომარეობიდან გამომდინარე, დარბაზს არ აქვს საშუალება, რომ ფართი მომატებოდა, მაგრამ სამაგიეროდ შეგნით ახალი სავარძლები მოვიტანეთ, შევცვალეთ, განახლდა, მოხდა გადაიარღება მთლიანად, აბსოლუტურად შეიცვალა ძველი განათება და არის მხოლოდ ახალი ციფრული. ფაქტიურად ერთ კაც შეუძლია უკვე მართოს. მოხდა თეატრის მოძრავი სცენის მოწყობა, რომელთაც გამარტივდება ის საქმე, რაც ჩვენს სცენის მომონტაჟებს უშლიდა ხელს და ფაქტიურად შევძლებთ, თუ კი საჭირო იქნება, ორი სხვადასხვა სპექტაკლის თამაშს ერთი დღის განმავლობაში. რაც შეეხება მეორე სართულზე გადაიარღება, ფაქტიურად ოთახების ძირითადად რემონტი მოხდა, ავეჯი შემოვა ახალი და ფაქტიურად ჩვენი საგამოფენო დარბაზი მოეწყობა, სადაც საგამოფენო დარბაზისთვის შუქის გამო ვიტრაჟებით იქნა ფაქტიურად დამუშავებული. ძველი წერტილები არ ქონდა ადაპტირებული ჩვენ შეშემეპირებისთვის, უკვე ადაპტირებული გვაქვს ერთი განყოფილება მათთვის. რაოდენობრივად იგივეა, მაგრამ ერთ-ერთი იქნა მოწყობილი ისე, რომ შეშემეპირება შეძლოს ისარგებლოს სამეთ. გაკეთდა საქვაბე, მოეწყო ცენტრალური გათბობა, ფაქტიურად ყველა ოთახი თვება, ფაქტიურად თეატრს ზამთარში სიცივის არ უნდა შეეშინდეს. ყველაფერი, რაც შეიძლებოდა გაკეთებულიყო ამ ეტაპზე თეატრისთვის, ყველაფერი გაკეთებული. თუმცა კიდევ გვაქვს იდეები და არ ვიცი, ალბათ შემდგომ შეხვედრებზე გვექნება სამინისტროსთან ურთიერთობა და კიდე რაღაცები გვინდა. მოსაწყობი არის ესეთი რაღაცები, რომელიც ამ პროექტმა არ გაეთვალისწინა. და მე მინდა მადლობა უთხრა ყველას, პირველ რიგში იმ ხალხს, ვინც საფუძველი ჩაუყარა ამ დიდ რეაბილიტაციას და შემდეგ ვინც მთელი ამ ხნის მანძილზე და მონაწილეობას ღებულობდა მორალურად, სულიერად თუ ფინანსურად. ну ремонт свицит реабилитациის დაანხები სამინისტრო კულტურის სამინისტროს დაფინანსებით ეს ყველაფერი და სულ მალე შემოვლენ ჩვენი მაყურებლები, პატარა მაყურებლები და არა მარტო პატარა მაყურებლები, ძალიან ისე ახალი ტექნიკით, ახალი სიტყვით შემოსილდა გაკეთებულ თეატრში. ჩვენი ეზოც კი, რომელიც მაშინ მუშა ეზოს ვეძახდით, დღეს როცა დამთავრდება ეს ყველაფერი, ისიც კი უკვე მზადა იქნება იმისთვის, რომ კარგი პერფორმანსები გაკეთდეს, გამოფენები გაკეთდეს და ერთი სიტყვით დაიტვირთოს თვალსაზრისით. და ეს საინტერესოა როგორც თეატრისთვის, მსახიობისთვის, ასევე მაყურებლისთვისაც, რომ სხვა განსხვავებულ სივრცეში ნახავენ განსხვავებული ფორმის სპექტაკლებს თუ სანახაობებს. დაუსრულებელი სარეაბილიტაციო სამუშაოების მიუხედავად, მსახიობები ახალი სეზონისთვის აქტიურად ემზადებიან. სამხატვრო ხელმძღვანელის თქმით, თეატრი იდგა ქორწილზე მუშაობს, რომელსაც ნოემბრის ბოლოს განახლებულ დარბაზში ხილავს ერთგული მაყურებელი. 37 სეზონის გახსნა პრემიერით ახალი შენობით და შემადგენლობით იგეგმება. ალბათ ნოემბრის ბოლოს ჩვენ გავხსნით ახალ სეზონს ოფიციალურად. მე პირადად ამზადებ ახალ სპექტაკლს ჩხიფთა ქორწილს, ვაშა ფშაველას მოთხრობის მიხედვით. მაგრამ ალბათ სხვა სპექტაკლების გადახალისებაც მოხდება, იმიტომ რომ შეიცვალა ტექნიკური ბაზა თეატრში. და მორგება დაჭირდება ასეთან სამწუხაროდ ორი ისეთი მსახიობი წავიდა თეატრიდან. ნუ გაჭირვებისა გამო, რა თქმა უნდა. მოგვიწევს ალბათ გადაჯგუფება მსახიობების ასპექტაქში, ასე რომ ეს დროს მოითხოვს. თან კეთდება და სასიხარულო რა სულ ახალი განათება, ერთი ბათუმის დრამატული თეატრი აქვს, აი ეს ბოლო სიტყვა როქვია. ასე რომ ვთქვათ ტექნიკისა
და მეორე იქნება ჩვენ რა თქმა უნდა იმ პარამეტრებით რაც ჩვენ თეატრი ჭირდება. დანარჩენ რაც იქნება უკვე იანვრიდან გადაწყდება რა დაედგება, რა ბიუჯეტით იქნება, როგორი იქნება და ასე რომ იქნება ადგილობრივი რეჟისორებიც, რა თქმა უნდა მეც და თეატრის დამგვირი რეჟისორიც დავდგამ სპექტაკლს და იქნებიან მოწვეული რეჟისორებიც. 1996 წელს, აი ჯერ კიდე იარაღის ხმა რომ ისმოდა საქართველოში, ამ დროს ჩატარდა პირველი საერთაშორისო ფესტივალი თოჯინების თეატრების. მოგეხსენათ მაშინ მდგომარეობა ზოგადად ქალაქის ინფრასტრუქტურული სასტუმროც კი არ არსებობდა ამ დროს, მაგრამ რადგან ჩვენ ახლა გვეძლება სრულიად ახალი შესაძლებლობა განახლებულ თეატრთან ერთად, უკვე ფიქრობთ მეორე საერთაშორისო თოჯინების ფესტივალზე, რომელსაც უფრო მომზადებულები შევხვდებით და ნამდვილად დღესასწაული იქნება. არ კიდე დაგეგმილი რამდენიმე კიდე საინტერესო ლოკაცია სპექტაკლთან ერთად? ჩაფიქრებული გვაქვს პატარა მუზეუმი შევქმნათ, სადაც იქნება როგორც ფოტო, ვიდეო ინსტალაციები, ასევე ისტორიული თოჯინები, რომლებიც დღეს თქვა აღარ არის ჩამოწერილი სპექტაკლი და რამდენიმე ასეთ ექსპოზიცია იქნება ამ კუთხით მოწყობილი და ბავშვები მოხვდებიან ნამდვილად ზღაპრულ სამყაროში. ჩვენ განსაზღვრული გვაქვს მომავალში, გამოყენებული იქნას ყველა საინტერესო ლოკაცია, ახლა განსაკუთრებით უკვე შემოგვემატა ეზო, რომელიც არის მოწყობილი კეთილმოწყობილი და იქ შემდეგ გამწვანებას დაემატება და შესაძლებელია უფრო ღიაცის ქვეშ ღონისძიებების გაკეთება, მით უმეტეს მონპლაზირის ტერიტორიიდან კიდევ ახალი შემოსასვლელი დაემატა, რომელიც ძალიან საინტერესო, ფიქრობ, ასეთი ქალაქის ღონისძიებებში ჩართულობის თვალსაზრისით და ასე რომ გვაქვს ეს საინტერესო ჩანაფიქრი, რომ მაქსიმალურად დატვირთული ვიყოთ. რეაბილიტაციისთვის კულტურის სამინისტროდან თეატრისთვის 584,000 ლარი გამოიყო, რის შედეგადაც თეატრის კონსტრუქცია და აპარატურა ძირეულად შეეცვალა. პატარა და დიდი მაყურებელი მოწესრიგებულ დარბას, რეაბილიტირებულ ეზოს და ახალ მუზეუმს უკვე მალე იხილავს. თოჯინების თეატრს ქუთაისში დიდი ისტორია აქვს. პირველად აკაკი ბელიაშვილის თეთრი ფინია 1946 წლის 31 დეკემბერს გაიმართა. თეატრს რეაბილიტაცია 1987 წლის შემდეგ არ ჩატარებია.